დღეს ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა გახდა ის რომ ესეც პოზიტიური თემა ნამდვილად იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ რამდენიმე წლის წინ 2 წლის წინ დაპატიმრებული იქნა გიორგი ჭუკაიძე იმის გამო რომ თავისი აღშფოთება გამოთქვა იმის გამო რაც ხდებოდა დავით გარეჯელისთან დაკავშირებით. სხვათა შორის 8 ივნის არის დოდო გარეჯელი სენების დღე და თელი მომლოცველები შეიკრიბებიან და სხვათა შორის დღევანდელი ხელისუფლების დამსახურებად შეიძლება ითქვას რომ პირველად დიდი ხნის პაუზის შემდგომ 9ში აღდგება garažjoba garažjoba რომელსაც კომუნისტურ ეპოქაში ჩაეყარა საფუძველი მედიკო-მეძრიშვილმა აი ამ ლეგენდარულმა ხალბატონმა რომელმაც შეკვნა sofeli udabno ძალიან ბევრი გააკეთა დავით გარეჯი შენარჩუნებისთვის, კახეთის რეგიონისთვის და შემდგომ სამწუხაროდ აი ვარდების რევოლუციამ როგორც ყველა ეს კალი ჭაყლაბა და ცხრაში არის გარეჯობა, ყოველს ალბათ ეს ზეიმი გახსოთ ალბათ კომუნისტების ეპოქაში ძალიან დიდი ზარზემი თაღინიშნებოდა გარეჯობა, იქ იკريبებოდა ამ გარეჯიშოზე მთელი ეს ადამიანები, რომლებიც შემდგომ იქ სპორტული შეჯიბრებები იყო, ხალხური სიმღერებისა და ლექსების გარკვეულწილად საღამოიმართებოდა და ძალიან ნიშნდолоვაინ და დღე იყო და დღეს ისწორე დამ garaж-დან დაკავშირებით გიორგი ჭუკაიძე ორი წლის წინ თადაპატიმრებული ეს ადამიანი რომელიც აი მე ვფიქრობ რომ გარკვეულწილად შეეწირა ამ ყოლაფერშ და მას ემუქრებოდა საკმაოდ დიდი საჯელი მაგრამ საბოლოოდ მას ხონის ფსიქიატრიულ სამკურნალო დაწესებულებაში მკურნალობა დაუწესდა 3 წლი 3 წლის ვადით და 2 წლი შემდგომ იგი დღეს იქ და განთავისუფლებული, ანუ 1 წლით ადრე და მე ულოცა მას გიორგი ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს მას საქართველოში და როდესაც მან დატოვა ეს ფსიქიატრიული კლინიკა, მან მიმართვაც გაავცელა ქართველი ხალხისად დიდი მადლობა ჩემო საყვარელო ხალხო ვისაც გული შეგტკევდათ ასე დამიდეთით გორჩი და ესე გაიზიარეთ гараჟის და ჩვენი სამშობლოს ტკივილი ანუ ჩემი ტკივილი და гараჟის დაკარგვა და დაკარგული კი არის ეს ძროხვებით არის ეს ყველაფერი და მე მჯერა რომ ღთის შეწევნით და ერთ მეურის გორჩით გომით ჩვენ დავიბრუნებთ და განვათავსებთ гараჟს და დიდი მადლობა ყველას და მე მადლიერი ვარ თქვენ ან გულანთებული ქართოლების ვინც გორძე დამიდეთ დიდი მადლობა ჩემო საყვარელო ხალხო მე ამ ადამიანს ამ გულანთებულ ქართველ ვაჟკაცს მინდა უთხრა რომ ყალაფერი წინ არის და მართლაც აი ამ გარეჩვთან დაკავშირებით კიდევ ძალიან მტკივნეულია ის რაც ხდება რომ ნაწილი ტერიტორიესა რომელიც ჩვენ გვეკუთვნის აზერბაიჯანი აკონტროლებს მაგრამ მე იმედი მაქვს დღევანდელი ხელისუფლება ყალაფერს გააკეთებს იმისთვის რომ ის ჩიჩხიტური ის უდაბნო ის ტერიტორიები რომელიც ჩვენია და ჩვენ გვეკუთვნის და ამწოსაც ვერ მივდივართ ვერ ლოცულობ და აბრუნდება და ამის დასტურია ის რუკების ამოწევა რომელიც აი ბიზნესმენმა ხიდაშელმა გამოიღო და აი მოღალატე ქართულმა მედიამ, ამ სექტამ როგორი ამბავი აწеха ამასთან დაკავშირებით, კაცი რომელმაც ესე იგი შემოატრიალა სიტუაცია, ჩვენი კუთვნილება ამ ის ამ ისტორიული ძეგლებისა, რითაც დასტურდება ეს ამ რუკებით, მოღალატე გამოაცხადა ეს კაცი, ეს ბიზნესმენი ხიდაშშელი, იმის მაგვრად რომ მადლობა ეთქვა, იმიტომ რომ ამ რუკებით ჩვენ მოლაპარაკებებში გარღევას გავაკეთებთ, იმიტომ რომ დავადასტურებთ, რომ ეს სადაო ტერიტორია არ აზერბაიჯანს, არამედ ჩვენ გვეკუთვნის და მე დიდი იმედი მაქვს რომ ჩვენ ეხლა მართალია 9-ში ვიდრესასწაულებთ garažobas ak am territoriaze, magra momovali garažoba ukve chotova sva upro sigme shi kteba na dgresastsauleb